დევანდელი დღის ერთ-ერთი მთავარი შესანიშნაობა არის ის, რომ ერთ-ერთი გმირის სახელი ეწოდა დღეიდან უკვე ჰოსპიტალს, სამხედრო ჰოსპიტალს. გიორგი აბრამიშვილის სახელი. სამხედრო ექიმის პროფესია არის ორმაგად დასაფასებელი. სამხედრო ექიმი იარაღით ხელში იცავს საკუთარ სამშობლოს და ამასთან ერთად იცავს თავისი სამხედრო თანამებრძოლების ჯანმრთელობას. ძალიან ბევრი გმირობის მაგალითი გვაქვს ისტორიაში, როდესაც სამხედრო ექიმები საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას იმსხვერპლა მტრის ტყვიამ. მე მინდა განსაკუთრებულად გავიხსენოთ ყველა ჩვენი თანამებრძოლი სამხედრო ექიმი, ვინც ბოლო 20 წლის განმავლობაში შეეწირა საკუთარი ქვეყნის მთლიანობას, საკუთარი თანამებრძოლის ჯანმრთელობის უზრუნველყოფას. ჰოსპიტალი, რომელსაც დღეს ჩვენ მივანიჭეთ გიორგი აბრამიშვილის სახელი, განსაკუთრებულია. განსაკუთრებულია იმითი, რომ აქ მუშაობენ განსაკუთრებულად გამბედავი ვაჟკაცი, ჩვენი მოქალაქეები, სამხედრო ექიმები. გიორგი აბრამიშვილი იყო ის ადამიანი, რომელმაც სამედიცინო პერსონალთან ერთად ევაკუაციის ბრძანების მიუხედავად არ დატოვა შენობა, არ დატოვა სამხედრო ჰოსპიტალი მაშინ, როდესაც ხემძღვანელი პირები ქვეყნის ტოვებდნენ გორს. ეს კიდევ ერთი მაგალითია იმისი, თუ როგორი მებრძოლი გაუტეხელი სული აქვს ქართველ მეომარს, სამხედრო ექიმს. და მე მინდა განსაკუთრებულად ჩვენს კოლეგებთან ერთად მოგილოცოთ დღევანდელი დღე, ღმერთი იყოს სამხედრო ექიმების მფარველი და მთელი შეიარაღებული ძალების მფარველი.